ევროპის დღეს ევროკავშირის ელჩის მიერ გაკეთებული განცხადება და მწვავე კრიტიკა ხელისუფლების მიმართ. პაულ ჰერჩინსკის შეფასება უკვე მეორე დღეა პოლიტიკური გამოხმაურებების თემაა. ელჩის განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების გადაწყვეტილებები ქვეყანას ევროკავშირს აშორებს, იწონებს ოპოზიცია. სწორედ ამიტომ ბარიერგადალახულ პარტიებში ფიქრობენ, რომ ევროპულ გზაზე დაბრუნების ერთადერთი საშუალება ხელისუფლების შეცვლაა. თავად ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ევროპა მათ მეორე ფრონტის არ გახსნის გამოსჯის და ირწმუნებიან იმასაც, რომ 2028 წლისთვის საქართველოს ევროკავშირის ყველა ვალდებულება შესრულებული ექნება. ნათია ქენკაძის რეპორტაჟი. თუ ეს ვითარება არ შეიცვლება, საქართველომ შესაძლოა დიდი ხნით დაკარგოს ევროკავშირის წევრობის შანსი. ის, რომ საქართველოს მიერ არჩეული ევროპული მომავალი საფრთხეშია, პაվել ჰერჩინსკის პირველად არ უთქვამს. და არც პირველია ევროკავშირის წარმომადგენლებს შორის, ვინც ბოლო 1 წელია ამაზე მეტნაკლების სიმკვეთრით საუბრობს. მაგრამ ევროპის დღეს ევროკავშირის ელჩის მიერ ჯერ სცენიდან ქართულად, შემდეგ კი უკვე მედიასთან ინგლისურად გამოთქმული შეშფოთება და მწვავე კრიტიკა მეორე დღეა პოლიტიკურ სპექტრში გამოხმაურებების საფუძველია. ჰერჩინსკის შეფასებას, რომ მმართველი გუნდის ქმედებები და გადაწყვეტილებები ქვეყანას ევროგაერთიანებისგან უფრო და უფრო აშორებს, ოპოზიცია სრულად იზიარებს და იქვე განავრცობს იმას, რაც დიპლომატის ამ განცხადების მიღმა ამოიკითხა. ბარიერგადალახულ პარტიებში ამბობენ, რომ ევროპულ გზაზე წარმატების ერთადერთი საშუალება ხელისუფლების შეცვლა. ამას ვინ წარმოიდგენდა, რომ ასეთი რაღაცა, ასეთ ცუდ ამბავს მოვესწრებოდით, რომ ევროკავშირის ელჩი ფაქტიურად გვეტყოდა ორ ძალიან მძიმე რაღაცას, რაც ყველაფერი არის ამ მოღალატეთა და კრიმინალთა რეჟიმის ბრალი, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი არის გაჩერებული და ფაქტიურად საქართველოში დემოკრატია მოკვდა. ამის ასე ვთქვათ, ერთადერთი წამალი და გამოსავალი არის ამ კრიმინალებისა და მოღალატეთა პრორუსული რეჟიმის ხელისუფლებიდან მშვიდობიანად ჩამოცილება. ავტორიტარული რეჟიმი ცრულობს, როდესაც ბრალს დებს ევროკავშირის შიდა საქმეებში ჩარევაში, რამდენადაც ყველა ის ვალდებულება, რომელიც დემოკრატიის თუ გაწევრიანების გზაზე საქართველოს ჰქონდა, თავად ხელმოწერილია ივანიშვილის ოცნების მხრიდან და ისინი ამ ვალდებულების, როდესაც არ ყვებენ, იღებენ შესაბამის კრიტიკას. ამიტომაც არის მათი ანტიდასავლური რიტორიკა ძალიან პირდაპირ კავშირში კრემლის რიტორიკასთან და ამიტომაც ებრძვიან ისინი საქართველოს ევროპულ მომავალს. ის რომ ქართული ოცნების ქმედებებმა და განსაკუთრებით 28 ნოემბერს ირაკლი კობახიძის განცხადებამ შეაჩერა ევროინტეგრაციის პროცესი, ამაზე არავინ აღარ დაობს. იქიდან გამომდინარე, რომ მიიღეს დრაკონული კანონები, იქიდან გამომდინარე, რომ ფეხქვეშ გათელეს ადამიანის უფლებები, ხავთ სინდისის პატიმრები. ეს ყველაფერი არის უკუსვლა ევროპისაგან. არადა წლების წინ პირიქით იყო ათწლეულების წინ გვინდოდა ინტეგრირება ევროპულ ოჯახში, მაგრამ ევროპელი ბიუროკრატები ამას ბევრ დროს ანდომებდნენ ამ საკითხის გადაწყვეტას და ახლა პირიქით არის ზად არის ევროპული ოჯახი, რომ ჩვენ ამ გზაზე წარმატებით შევდგეთ და გავიაროთ და სამწუხაროდ ივანიშვილის ხელისუფლებას აქ ის პოზიცია რაც აქვს. იმ საკითხში, რომ ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანების გზას ისე არ მიყვება, როგორც ამას გაერთიანების მიერ დაკისრებული ვალდებულებები განსაზღვრავს, ოპოზიცია ბოლო დროისთვის უჩვეულოდ ერთიანია. თუმცა ოპოზიციურ სპექტრში არიან ისეთებიც, ვინც ამაში არა მხოლოდ ხელისუფლებას, არამედ კოლეგებსაც ადანაშაულებს. კონკრეტულად იაგო ხვიჩია, რომელიც ოპოზიციის და ქართული ოცნების გარიგებაზე დიდი ხანია საუბრობს და ახლა ამ გარიგების ნაწილად ევროპულ მომავალზე უარის თქმასაც ხედავს. მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ხალხმა ამ არჩევნებზე დაუშვა შეცდომა ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. და განსაკუთრებით არა მხოლოდ იმაში, რომ ქართულ ოცნებას დაუჭირა, თქვათ, მნიშვნელოვანი მხარდაჭერა გამოუცხადა. არამედ მათ შორის ის ოპოზიციაც, ვინც აირჩია მათი დიდი ნაწილი ასევე ქართული ოცნების თამაშს თამაშობს და ისინი ერთობლივად ქართული ოცნებას და ოპოზიციის უდიდესი ნაწილის მე არ ვამბობ გამონაკლისებზე, ერთობლივად მუშაობენ იმაზე, რომ საქართველო დაშორდეს ევროკავშირს. ევროკავშირის ბიუროკრატთა პირადი პოლიტიკური სიმპათიები და მეორე ფრონტის არ გახსნის გამო ხელისუფლების დასჯის მცდელობა. ეს არის მიზეზები, რასაც ქართული ოცნება როგორც ადრე ისე გუშინ გამოთქმული კრიტიკის მიღმა ხედავს. მმართველ პარტიაში ევროკავშირთან ურთიერთობის კუთხით უკვე მიღწეულ შედეგებზე აკეთებენ აქცენტს და ირწმუნებიან, რომ 2028 წლამდე დაკისრებული ვალდებულებები ბოლომდე შესრულდება. პაվել ჰერჩინსკის მხრიდან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებულ კითხვებზე თავშეკავების ფონზე მმართველი გუნდი მას ძველ განცხადებებს ახსენებს, რომელსაც თავად ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა დაღიქვამს.
ჩვენ გვახსოვს მაგალითად სისხლის კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებზე ჰელჩინსკის განცხადებები. ძალიან კარგად გვახსოვს დამნაშავე მიხეილ სააკაშვილთან მიმართებით ჰელჩინსკის და სხვა ევრობიუროკრატების პოზიცია. როდესაც გაუდნენ მოცემულობას თითქოს სააკაშვილს პეტენციურ დაწესებულებაში ვინმე აწამებს, უქმნის მას არაადამიანურ პირობებს, სინამდვილეში აბსოლუტურად საპირისპიროა და ეს საზოგადოებამ კარგად იცის. ჩვენ გვახსოვს სასამართლო სხდომებზე კონკრეტული ჩინოსნების, ელჩების დასწრება, რომელიც რა თქმა უნდა რა არის სხვა თუ არა ქვეყნის შიდა საქმეებში ძალიან უხეში ჩარევა. სამწუხაროდ და გამაოგნებელია, როდესაც ევროკავშირის ელჩი საქართველოში, რომელმაც ყველაზე კარგად იცის, რომ სწორედ ევროკავშირმა დააპაუზა მოლაპარაკებების გახსნა საქართველოსთან, ახლა საქართველოს ხელისუფლებას აბრალებს ევროკავშირთან ურთიერთობის დაპაუზებას. გაუგებარია თუ რისი მიღწევა სურს ევროკავშირს ამ გზავნილით, რომელიც აზიანებს ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობას სწორედ იმ დროს, როდესაც აი ამ ხელისუფლების დროს არის გადადგმული ყველა ის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელმაც გახსნა ნამდვილად ის კარი, რომელსაც შეეძლო ევროკავშირთან უფრო დაეახლოვებინა საქართველოს. ევროპის დღის აღსანიშნავ ღონისძიებას მმართველი გუნდი არ დასწრებია. როგორც შემდეგ გაირკვა, რომელიმე პირისა თუ უწყებისთვის საგანგებო მოსაწვევი არც ევროკავშირის საელჩოს გაუგზავნია.